17-დან 22 თებერვლის ჩათვლით ქალაქ ქუთაისში გაიმართა იმერეთის ჩემპიონატი ჭადრაკში 10 წლამდე მოჭადრაკეთა შორის. ტრადიციულად აღნიშნულ შეჯიბრებაში ტყიბულიც იღებდა მონაწილეობას. პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე დავით სკიფურიშვილი, რომელიც ამ ჩემპიონატის შარშანდელი გამარჯვებულია, წელს მეორე საპრიზო ადგილის მფლობელი გახდა. თამაშის ხარისხითა და დათოს მიღწეული წარმატებით მისი მწვრთნელი იუზა დოლიძე კმაყოფილია. იგი მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად თბილისში იმყოფება, მუდმივ კონტაქტშია თავის აღზრდილებთან. მე ახლა იცით, რომ გასული ვარ ქალაქიდან, მაგრამ ყოველდღე ვურთერთ ბავშვებთან, არა მარტო დაცანს ხვასთან, 10 დღის განმავლობაში ჩამოდივარ ტყიბულში და დანარჩენი, რა ქვია, დღეები ინტერნეტ საშუალებით ვცდილობ, რომ ბავშვებს გადავცე ის, რაც აუცილებელია. გარდა ამისა, მე ქუთაისში ჩემი ინიციატივით ბოლოტურები ჩამოსული ვიყავი, რა თქმა უნდა, ბავშვი ხელი არ შეშლოდა და ყველაფერი. ალბათ მაინც არ მინდა ტყიბულში, რომ ჩემ ის ვინც მე მომცადინებდი, რომ ყურადღების გარეშე დავტოვო და ჩემ ხარჯები ჩამოტივარ. მეორე ადგილი დავიღე, კარგი შედეგი ერთიც, წინადადზე ვიყავი ჩემპიონი, მაგრამ მაგ ძალიან კარგი ბავშვები იყვნენ, მოვიგე 6 ხელი, ორი გავუკეთე ყაიმი, იმერეთში მესამეც კონდა ადრე აღებული და ახლა მეორეც ავიღე, ძალიან მიხარია, ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი წარმატება. მიმდინარე წელს საჭადრაკო სფეროში მიღწეული წარმატებების განხილვა მოხდა ტყიბულის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდიუმის ხდომაზე, სადაც სათითაოდ იქნა შეფასებული სხვადასხვა ჩემპიონატების შედეგები და დაიგეგმა მომავალი ამოცანები.